არიან და ჩვენ ისხა დაგვრჩენია რომ გავეცნოთ სასტარტო შემადგენლობებს და მოდით დავიწყოთ ნომინალური მასპინძლებით თბილისის იბერია დღევანდელ შეხვედრის მსვლელობისას, ხოლო რაც შეეხება ტორპედოს თადარიგს, მეგარე სოსო კოპალიანი, ლუკა კუპრავა, ამირან ტყეშილაშვილი, კისლის ზი. რა თქმა უნდა, მთელი გუნდით თავდაცვა ზია ტორპედო გადასული. მაჩიტიძის ასდონის ხმა გავიგეთ. მამაგეიშვილის გამორბენი დარტყმა კარის მიმართულებით. კი ბატონო, წინ გააკეთა გადაცემა კლასი, ტაბატაძე. კვლავ კლასი დარტყმა კარის მიმართულებით. პირესი დარტყმა, მაკარიძე ერთვება საქმეში. კარგი ტაიმი არ ქონდა, ნუ პრაქტიკულად უბურთოდ მოძრაობდა. სერბი ფორვარდ კლასი, როგორ შეცდომას უშვებს დორასო კლასი. შანსი ტორპედოს, პირესი. ბიძინაშვილი დარტყმა კარის მიმართულებით. ასხლეტა ხორხელი. კარგი გადაცემა აგიაკვა. ჩაწოდება. აქაც შიმიჩი თამაშობს დამაჯერებლად შეცდომა იბერია შეტევაში. ახვლედიანი არ გამოუვიდა, კარგი დარტყმა. კარგი იყო აქ ოდუარელის მოძრაობა საჯარიმოშია, ჩაწოდება დარტყმა კარის მიმართულებით და აქ პენალტს ითხოვს იბერია, მაგრამ არ დაწყვიტოს. დაბალი პასი ძაგანია და აქაც ხელით თამაშს ითხოვდნენ.